მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს, სადაც განვიხილავთ ახალ legendary cards, Magic Archers, საკმაოდ საინტერესო legendary card-ი ჩანს და ასევე გავაკეთებთ პატარა შედარებას Electro Wizard-თან. თუ რატომ Electro Wizard-ი ალბათ დაგებადებათ ყველას ეს კითხვა. Electro Wizard-ი იმიტომ, რომ იგიღირს 4 elixir-ი და ალბათ ყველამ იცით, რომ ახალი legendary card-ის ღირს 4 elixir-ი. ასე რომ დამერწმევით საკმაოდ საინტერესო შედარება გამოვა და მანამ ამ შედარებას გადავიდოდეთ. მოდით ერთად ნახოთ თუ რას წარმოადგენს ჩვენი Magic Archer-ი. ეს კარტი არ არის თლად ჯადოქარი და არც შვილდოსანი. ის ისრის ჯადოსნურ ისრებს, რომელიც ზიანს აყენებს ყველა მტერს, რომელსაც ისრის ლაქა შეეხება. ეს არ არის ეშმაკობა, ეს ჯადო. მეგობრებო, დავიწყოთ ჩვენი ორი ლეგენდარის შედარება და ვნახოთ, რომელი უფრო უკეთესი ლეგენდარი კარტია. დავიწყოთ სიცოცხლის ერთეული. Electro Wizard-ს გააჩნია 550 ერთეული სიცოცხლე, ხოლო Magic Archer-ს გააჩნია 490. არც თუ ისე დიდი სხვაობაა, მაგრამ Electro Wizard-ს, როგორც ხედავთ, აქვს მეტი. შესაბამისად, Electro Wizard-ს დაუწეროთ 1 ქულა. შემდეგი რასაც შევადარებთ, ეს იქნება ზიანი წამში, ანუ damage per second. როგორც ხედავთ, Electro Wizard-ს გააჩნია 117 ერთეული, ხოლო Magic Archer-ს გააჩნია 96. შესაბამისად, Electro Wizard-ს დაუწეროთ კიდევ 1 ქულა. შემდეგი შევადაროთ damage-ში. როგორც ხედავთ, მეგობრებო, Electro Wizard-ს გააჩნია 200 ერთეულის damage-ი, ხოლო Magic Archer-ს გააჩნია 96 ერთეულის damage-ი. შესაბამისად, Electro Wizard-ი აქ ძალიან ჩამოიტოვებს ჩვენს Magic Archer-ს და კიდევ ერთი ქულა დაუწეროთ ჩვენს Electro Wizard-ს. შემდეგი არის დარტყმის სისწრაფე. როგორც ხედავთ, Electro Wizard-ის დარტყმის სისწრაფე არის 1.7 წამი, ხოლო Magic Archer-ის არის 1 წამი. შესაბამისად, Magic Archer-ი სწრაფია Electro Wizard-ზე და Magic Archer-ს დაუწეროთ 1 ქულა. მეგობრებო, ეხლა შევადაროთ ჩვენი კარდების სიჩქარე. როგორც ყველამ იცით, Electro Wizard-ი გამოირჩევა სიჩქარეთი და იგი არის სტრაფი, ხოლო Magic Archer-ი არც თუ ისე სტრაფია და იგი არის საშუალო სიჩქარის. შესაბამისად, Electro Wizard-ს დაუწეროთ კიდევ 1 ქულა. შემდეგ შევადაროთ ზონის ერთეულში. როგორც ხედავთ, მეგობრებო, Electro Wizard-ის ზონის ერთეული არის 5, ხოლო Magic Archer-ის არის 7. შესაბამისად, Magic Archer-ს დაუწეროთ პლუს 1 ქულა. შემდეგ შევადაროთ დასმის დროში. ისინი ერთმანეთისგან არ გამოირჩევიან და მათი დასმის დრო არის 1 წამი. შესაბამისად, ორივეს დაუწეროთ პლუს 1 ქულა. ასევე გამოსარჩევია Electro Wizard-ის ერთი თვისება, რომელსაც გააჩნია გონების გათიშვა, ასე ეწოდება ქართულად, და იგი უთიშავს გონებას მოწინააღმდეგეს 0.5 წამით. შესაბამისად, Magic Archer-ს არ გააჩნია ეს ფუნქცია და Electro Wizard-ს დაუწეროთ პლუს 1 ქულა. ასევე თვისება, რომელიც არ გააჩნია Electro Wizard-ს და გააჩნია Magic Archer-ს, ეს არის სასროლი ხაზის ერთეული. სასროლი ხაზის ერთეული Magic Archer-ისთვის არის 11, ხოლო როგორც გითხარით, Electro Wizard-ს ეს არ აქვს და შესაბამისად Magic Archer-ს დაუწეროთ პლუს 1 ქულა. საბოლოო ჯამში Electro Wizard-ს გამოუვიდა 6 ქულა, ხოლო Magic Archer-ს გამოუვიდა 4 ქულა. ნუ სულ ეს იყო და ახლა თქვენი გადასაწყვეტია, რომელი უფრო უკეთესი legendary card-ია. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მალე შემოგთავაზებთ ახალ და ძალიან მაგარ ვიდეოებს, აბა თქვენიც.